რა ჩვენ არ გვაქვს თემა ინტერესებს. სალამი ტელემაყურებლებო. დღეს 30 იანვარია და უჩვენო თავიწყიოთ გუშინ ნაძვის ხე. გვაპატიეთ ბოდიში, რომ პატივი გეცით. ტიკა მოდი ჩვენ ისინი შევიტანოთ კორექტივები რა. ის უკანა შევძელი დამალა, მოიცადე. აი. გული, გული. რა მაგარია ეს რაი? ხატო არ დაგვიძახეთ გუში რო აწყდი ნაძვის ხე. შენ არ გადმოიხედე, თინამ გადმომძახარო ბავშვებიო ეხლა არ ვარცალია. მუსიკა ქონდა ხმამაღლა ჩართული რა. აი მეც ამაზია რო არ ჩანს და. ეს საჩუქრები ჩვენია? ჩვენ დაგვიტოვეთ საჩუქრები. აი ვინ წერები აქვს? ნიაუ რა საყარლები ხარ? ის არ იცი რა არის. მე ვერ მივხვდი რა ეს. ეს ჩვენი არაა. ოკეი ჩვენი არ არის. რაო? გესმინდა რომ. უი, არ ყოფილა ჩვენი. აი, ჩი მოიცა? ვეთა ჩემი ზომა ვიპოვენი? უსტარია რაღაცა. ჩემი საჩუქარი. აბა ყურადღება, ყურადღება. რუსა დათუკიშვილს, გოჩა ქუმსიაშვილს და დათო მინდორაშვილს. სხვა შუადღის ნაძვის ხის ქვეშ დაგიტოვეთ საჩუქრები. ხელმოწერა. სიკრეტ სანტა. სიკრეტ სანტა 1, სიკრეტ სანტა 2, სიკრეტ სანტა 3. რუსა, გოჩა და დათო. აი, გოჩა საჩუქარი აქვს მაგ. გოჩა ქუმსიაშვილის საჩუქარი მაქვს მე. უეს გო. გილოცავ ციკვის სანთა. რა მაგარია ეს იდუმალებით მოცული სანთა. დავტოვოთ მაშინ რა სიტა. უკვე ჩამოსულა ლაპლანტიიდან ხე და შენ. ვე მე რა მაგარია ეს. ციკვის სანთები თუ გინდა ასე. ის გოგოსია. დღეს რო რამის გამოაპარებ. შუა დღეს რო რამის გამოაპარებ. ეხ არჩიკო როგორ მეგონა შენ იყავით ჩემი სიკრეტ სანტა. მე არავის სიკრეტ სანტა არ ვარ. აბა ვისი? მე სანტა ვარ სიკრეტის გარეშე. უბრალოდ სანტა. მე რო აქ ვარ უკვე სანტა ვარ. სანტა კლაუსი. ფიფქებ მოსილ მოცული. ფიფქებით მოცული კი არა. თითქმის ნუ ერთი დღე დარჩა პრინციპში ახალ წლამდე და ნუ არა რატო ერთი? გენახევარი. გენახევარი. გენახევარი, მართალი ხარ, ხე. გენახევარი. ტელეთანაშრომლობა კიდე ვიცოდეთ დროის ფასი, ხო? ბოლოს ტრიხები შევიტანოთ ჩვენ საახალწლოს ამზადისში და რა მაღაზიაშიც არ გაიხედავ, რა ქუჩის რა მონაკვეთშიც არ შეხედა, მოკეთ ყველგან არის ფოსფოსი, რუზრუზი იძენენ, აი ამ კონკრეტული ერთი მომენტისთვის, რომელსაც 12 საათი ქვია. არა თქვია ჩი. არა მე პირველ კამერას ხავრო. ჩემი ფრიდა გამოაჩინოს, იმიტომ რომ 4 ვარ დღეს, 4 წამყვანი ვართ, მეთი კაჩიკო და ფრიდა. გამოაჩინ. მე ნუ მომსხვილებთ, ეს გოგო გავნახე როგორ გამოიპრანჭა დღეს ეთერისთვის სპეციალურად. მოკე ჩვენ და ფრიდა. რას ამბობდი ფუსფუსი? ფუსფუსი რუზრუზი მრადება. ფრიდა და ფიფქი. კი ჩადგა ყველანაირად მოიცა დაუბრუნდეთ ისეში არის მე მაყურებელს და მე მაყურებელს დავპირდი რომ ამ ბლოგში გავარკვევდით თხის ვინაობას არა ამ ბლოგს თქვენ გახდით არა კოლეგიალურები და არ მაცლით საუბრის ბოლომდე მიყვანას მადლობ წერტილი ფუსფუსი მიდი გავბრაზდით მოყევი თქვენ მე ვიქნები კოლეგიალური და გისმენ ხო და გავარკვევდით თხის ვინაობას, ჩვენ ვინაობას და რა კავშირში ვართ ჩვენ და მომავალი წლის სიმბოლო, ზოდიაქო თუ როგორ უნდა ვთქვა, სწორად ყველაფერი რა ეშველება ამორს, ამას ყველაფერს გვეტყვის. გვეტყვის ჩვენი სტუმარი, ასტროლოგი ქეთი ვაცაძე. მომბრძანდით. ვაცაძე ქეთი. თხილად განსრიალებს. მოსიპულია. მოდი და აგვიგეს ამ რა გველოდება და ახლაც რა გჭირს. ქეთი აი მინიკოს გვერდზე დავწანდი. ქეთი აი მოგესალმებით. მოგესალმებით. დავღალეთ ერთმანეთს ფაქტია. ვიტრა ხო? აი წლის ბოლოს ესე ვართ ხოლმე. ხო. წლის ბოლო და ვიზაგზე. არა მე ვიზა, მე ვიზაო და ნახება, რა გიახოთ. ყოჩობაზეც ქონდა ეს არა ქვე პრეტენზია, თუმცა ერთი ყოჩი მოვტეხე, დიმას მოვერე როგორც ხა წლის ბოლოს და ეხლა სახლიდან მიყურებს და ძალიან კარგი. ესე იგი. წელს 19 თებერვლის შემდეგ აი ესეთი ყოჩობა, ესეთი აგრესია, ესეთი აქტიურობა ნაკლებად იქნება. ვაში! ვაში! პირველი პოზიტივი ამბავა. ხო, ახლა რა შეიძლება საქმე შარშანი იყო ცხენი და ცხენი უფრო აქტიურიც არის, უფრო მოუსვენარია, დაუდეგარია, სულ ნერვის მორ რაღაც აქტიურია და ცხარი კიდე უფრო იგივე ცხარი გივეთ ხა უფრო შინაურია, უფრო წყნარია, ნაკლები აგრესია და აი ესედაც რო შევხედოთ ცხარს და ცხენს
ესე ჩანს და დიდი იმედი მაქვს რომ აი ეს ტენდენციები შენარჩუნდება წლის განმავლობაში. ხომ არა ეს ხურისიმშვიდე და რაღაცა ესეთი მონოტონური რაღაცნაირი ყოფა აი შეიძლება წელზე არა არა შედარებით ცოტა ყველაფერი არის მიზნებისკენ წინ ხო არტისტულია ძალიან არტისტული ჰა არტისტულია? აბა თხა არის არტისტული. მე თხაც არტისტულია და საერთოდ ეს წელი გამოირჩევა რითი? აღმოსავლეთში ყველაზე იღბლიან წლად არის ცნობილი. უი. დიდი იმედი მაქვს რომ სიღბალი ცოტა ჩვენსკენაც გადმოვა, ჩვენ შეგვეხება. საერთოდ ეს არის მერვე ნიშანი აღმოსავლური ჰოროსკოპის და რვიანი წელს არის ამ წლის მფარველი. აა მე მაგალითად დიდ იმედებს ვამყარებ რატო კიდევ? იმიტომ რომ თქვა წლის მართველი იქნება იუპიტერი. აჰა. იუპიტერი ეს არის ყველასთვის ცნობილი გამარჯობა, ეს არის წინსვლა და რადგან იუპიტერი შემოდის თავის გავლენას მაინც იქონებს ოღონდ რამდენადაც ბევრს გაძლევს, ამდენად ბევრს ითხოვს იმ პირველი იუპიტერის ეს მოთხოვნა არის. არანაირი ჭაობი, არანაირი სტაგნაცია, სულ რაღაცა ვითარდებოდეს, სულ რაღაცა წინ და უნდა ვითარდებოდეთ, უნდა მივიღოთ. რატომ გავწე? უნდა განვითარდეთ, არ უნდა გავჭირდეთ ერთ ადგილას, უნდა მივიდიოდეთ აუცილებლად სრულყოფილი. კეთე, მე მაინც ვეუბნები, რა უნდა მივულოცოთ? თხის წელი თუ ცხვრის წელი? აი, რა, ეხლა გეტყვით. სხვადასხვა რაა. ცხვარი ეს არის იაპონურად. ისევე როგორც თქვა კურდღელი. ხო? როგორც და კატა თუ? და კატა, ხო, იქვა საერთოდ არის ფუმფულა ცხოველი და გინდა კატა იგულისხმეთ, გინდა ხო. და ეხლა ცხვარი არის იაპონურად და აღმოსავლურ ჩინურად არის ხადა. ეხლა ზუსტად მაგასთან დაკავშირებით ეს ზუსტად გუშინ შემემთხვა. გავქანდი, მინდოდა თხის ყიდვა, მეუღლე მყავს ამ წელს დაბადებული და მწვანე მინდოდა. ვერ ვიყიდე ეს, ვერც თხა, ვერც მწვანე და მოვიტანე ცხვარი. და ცხვარი რომ მოვიტან, ისეთ შეურაცხყოფელი დარჩა ჩემი უყურე. აი ესე მიყურებდა და მე ცხვარი არა ვარ, ამას არ დავკიდებო. ბოლო-ბოლო კაზიოლობა მირჩევია. მე მიტყვიცად იყიდება მის. მითხარით, იმიტომ რომ ძალიან განაწყენებული მყავს ცისფერი მოვიტანე თან ესე ცხვარს კაზიოლობა. კაცო მწვანე თხის მაგრამ ცისფერ ცხვარს რომ მოგიტანე გაგრაიდებია. მომიწია და ხო არ არის პრობლემა. არანაირი პრობლემა, მთავარია სიმბოლო. საერთოდ წლევანდელი წლის ფერები ეს არის მწვანე და ეს არის ლურჯი. ლურჯი. ხო, მაგრამ ამავდროულად შეიძლება იქ ბეჟიც იყოს, ყვითელიც, ოქროსფერიც და ნამდვილი ნატურალური თხის ფერები, ეს არის შავი, თეთრი და ნაცრისფერი. კი ბატონო. ახლა მე მინდა გკითხოთ, ჩვენ ყველას ჩვენი ისინი ყავს ხო, წლების სიმბოლოები. ხო, ალბათ ყველასთვის მაინც რაღაცა სხვადასხვანაირი იქნება. რასაკვირველია. სხვა ნიშნებთან როგორია ცხოვრება? აა, საერთოდ როგორი იქნება წელი? ეს არის ძალიან ინდივიდუალური. ასტროლოგები როდესაც იძლევიან რეკომენდაციას, ეს არის ზოგადი. ეს არის ზოგადი, ვთქვათ, რომ საერთოდ არ მივაქციოთ ყურადღება არ არის, მაგრამ მაინც ეს არის ზოგადი და კონკრეტულად ვისთვის როგორი წელია, ეს ჩანს უკვე პირადი რუკიდან, ხომ? ყველაზე კარგი წელია, ესე ზოგადად ისე საუბრობთ. ეს არის ცხვრისთვის. თავად ცხვრისთვის და თხისთვის. ფაქტიურად მაგრამ შენია, შენ წელიავდი ხანდა. შენი წელია 79-ში ვარ დაბადებული და შენი წელია და კიდევ რატო არის შენი წელი? იმიტომ რომ კომედიური ჟანრის მსახიობებისთვის არის ასე. დრამაში არ გინახიათ რა? დრამაში, აი კომედიისკენ უფრო წავედი. კომედიური ჟანრის მსახიობ, საერთოდ მსახიობებისთვის და შემოქმედებითი სფეროს წარმომადგენლებისთვის. ჟურნალ ლისტებისთვის არაჩვეულებრივი წერია, იმიტომ რომ თვითონ თხა არის შემოქმედებით. მინდა რომ სამსათიან კურიერში ეს მონაკვეთი გავიდეს. აი ეს ფრაგმენტი და ცოტა ბანალურად ჟღერს, მაგრამ რა ვქნა, მაინც მინდა კითხოთ, გავიგეთ რომ უნდა იყოს სუფრაზე მწვანილი, ყველაფერი მწვანე, რასაც ხადაც ხვარი მი, რასაც ხვარი მიიქნებს ძირითადად. კიდე რა შეიძლება? ვერ წარმომიდგენია ახალი წელი გოჭის გარეშე, რა გავაკეთო? გადავძვრ, მაგრამ გოჭი მაინც ნამჭა. ესე იგი, ხას დაანებეთ თავი და ხვარს და გოჭი კი ვათ. ხვარზე სადაც ესე იგი ვერ ჭამ ხვარს, ალერგია მაქვს, ძალიან კარგი თხა არ მეყოლება, იმიტომ მე ვარ ერთი თხა და ოჯახს ყოფნით იმ ისეთი გიჟი ვარ და ამიტომ
კლავენ ზაღაცულს. ხო, არ დაკლავენ და რა გამოვიდა, გოჭი არ აღშავს. გადასცა. ისე მოდი, ისე ჩვენი პირადი ინტერესები გავნიროთ, სულ ვეხვეწებით ხოლმე, რომ ჩვენ გვითხრა. რა გვინის ესე თქო და აი რა ჩამოყვეთ ყველა წელიწადის. ანუ ცხრისთვის როდიახოს ნიშნებს. ხო, არქეა გავიგეთ. კიდე აი ესე კი მაინც ისე ზოგადი იქნება ჩემი პასუხი და იქნება ესეთი, რომ თქვათ, დასალური ჰოროსკოპის მიხედვით, საუკეთესო წელია ლომისთვის. უი რატო? და აი შემოდგომამდე მით უფრო მას ძალიან ბევრი შანსი იქნება და სასურველი იქნება ამ შანსის გამოყენება და საერთოდ ყველანაირ მოცემულობის გამოყენება, რატო? იმიტომ რომ თხის წელიწადი ცოტათი არაორგანიზებულობით და სიზარმაცითაც გამოირჩევა და კარგი იქნება, თუ ამას საერთოდ ყველანი გავითვალისწინებ და მეტი პუნქტუალობა, მეტი ორგანიზებულობა გვექნება, მეტი პრაქტიკული გადაწყვეტილებები, ნაცვლად მეოცნებობისა, ღრუბლებში ფრენისა, იმიტომ რომ აი ხამიცის აი ესეთი რაღაცა რომანტიკაში გადავარდნა და არარეალური შეიძლება რომელიმე აი ნუ ყველა არა ესე არ არის ეხა მე გეტყვით რა არის ეხა პირველი ფავორიტი ყავს ესე იგი წელს დასალურში ეს არის ლომი და წლის მეორე ნახევრიდან ეს არის უკვე ქალწული ანუ ყველაზე წარმატებული წელი ამაში ეს მაგრამ უფრო ზოგადად რო გავიდეთ, წლის პირველი ნახევარი, ეს არის ცეცხლის და ჰაერის ნიშნისთვის უფრო წარმატებული და წლის მეორე ნახევარი, ეს არის მიწა და ეს არის წყალი. აი დავუშვათ მეორე ნახევარი და მე ან ცეცხლი და ჰაერი. მეორე ვართ ჩვენ. მოწყალი ხარ? მე პირველი ვარ. მე წყალი ვარ. მე ჰაერი ვარ. ხო, შენ გეტყვი ჰაერო, იქით ჰაერო. მე ჰაერს გაგიწმინდა. წლის მეორე ნახევარი ხო ხარ? ეს მეორე ნახევარი ნიშნავს. ანუ სასწორი ვარ, ხო ჰაერი ვარ. კი, ჰაერია. ჰაერის ისე სასწორისთვის უკაცრავად ძალიან მნიშვნელოვანი წელია, იმიტომ რომ ეს ეგრეთ წოდებული აღმავალი კვანძი სწორედ გადის სასწორის ნიშანს. ხო და მნიშვნელოვანია ეს საკმარისად აი ეს მოვლენა სასწორების ცხოვრებაში, რაღაც ახალი ეტაპის დასაწყისი შეიძლება იყოს, მაგრამ მაინც მინდა გამეორდე ისევე როგორც ყველა ეთერში ვამბობ. მაინც ყველაფერი პირად რუკებზეა დამოკიდებული და იქ ჩანს კონკრეტულად რომელ სფეროში რა არის. მაგრამ დავუშვათ თუ არ არის ის მომენტი წარმატებული, ნინო, აი მაინტერესებს. დადგა მეორე ნახევარი წლის. აი რას ვერიდო ხუთი არ არის წარმატებული. აი ხო თუ რას ვერიდოთ წლის მეორე ნახევრიდან ახლა თქვენი იგივე ჰაერი ხო? უფრო სექტემბრამდე ძალიან კარგი პოზიცია აქვს. მაგრამ წლის მეორე ნახევრიდან თქვენთან გადმოდის ლილიტი, ეგრეთ წოდებული ავაცახსენებელი, ხო? ეს ლილიტი, ეს არის ჩვენ მაცდუნებელი, ეს არის ჩვენი ნეგატიური კარმა და ასე შემდეგ. და ეს ლილიტი იძლევა რაღაც სხვადასხვა ისა სხვადასხვა სახის ცდუნებას, პრობლემებს, უბრალოდ თუ ადამიანი აცნობიერებს თქვათ რა, საშიშროებას და თვალ და ხუჭული არ მიდის. სუცდილობს, რომ რაღაცა ზედმეტი არ გააკეთოს. ათაჯერ დაფიქრდება. არანაირი ლილიტი არაფერი უკვე მას უკვე ხელს არ უშვებს. უბრალოდ ცნობების ალბათობა უ შეიძლება უფრო მაღალი იყოს. მე ვიქნები შენი ლილიტი. კაი, ხო მე დავშვი და დაჩაგრული. მორიელი ვარ და ვაიმე გილოცა. რა მოხანინო თავიდან მოვიდი. მორიელი ვარ. მეც მორიელი. თურმე მე მელოდებას. მე თხა და მორიელი. ჩემი წა, აბა ეხლა ორივე იალა აქედა მეხლა. აბა და რას გილოცა? მორიელებთან დაამთავრდა ორ წელიწად ნახევრიანი გამოცდების პერიოდი. რად ბოლო ორი წელიწად ნახევარი ქონდა? ხო, ნუ რაღაცა შეფერხებები, რაღაცა სიძნელები. გადავიდა სატურნი თქვენგან, გადავიდა. ცოტა ხნი დაბრუნდება 2-3 თვით ზაფხულში და მე წავა ძალიან დიდი ხნით. ზაფხულში რატო იცის? არა, ნუ იმიტომ რომ რეტროგრადულ მოძრაობაში. ხო, ცოტა ხნი დაბრუნდება. და მე წავა და წავა. რა თქმა უნდა, მორიელისთვის არის მორიელებისთვის ანუ შვება გაქვთ. უი, ბედნიერია ბევრი მორიელი ჩვენ. კარგია, შვება. შვება გექნება დაუცილებელი. ვინ უნდა გაფრთხილდეს რომელი ნიშანი ყველაზე მეტად? ეხლა ამ ეტაპზე უნდა გაფრთხილდეს ესა ქალწული. საერთოდ ქალწული ზონა, ეს არის ჩვენი ჯანმრთელობა. და ამ ჯანმრთელობის სახლში, ესე ვთქვათ, ზონაში არის შესული აი ეს ლილიტი, რაზედა ცოტა ხნის ვსაუბრობდი. ჯანმრთელობის სახლში. ხლიანობაში, ხო, ეს იქნება სადღაც კიდე ერთი 7 თვე. ანუ, ყველამ უნდა ვიზრუნოთ ჩვენი ჯანმრთელობის, ვთქვათ, გაუმჯობესებაზე, პროფილაქტიკული ზონაში, შენარჩუნებაზე, იმუნიტეტის ამაღლებაზე. იმიტომ რომ რადგან ქალწულში გადადის ეს ლილიტი, იქნება რა? შეიძლება ბევრი შეცდომა.
ჯანდაცვის სისტემაშიაც კი. თვითონ ადამიანებმა თვითონ ადამიანებმა უნდა მეტი ყურადღება გამოიჩენ, მით უფრო წამოიწეს ინფექციური დაავადებების ალბათობა, მატულობს ნაწლავების ეს სექტემბრამდე, არა, ეს ყველგან ტენდენცია, ვთქვათ, ინფექციური დაავადებები, კუჭ-ნაწლავის პრობლემები, ვთქვათ, იგივე ელენთა. უკვე 2 წელიწად ნახევრის განმავლობაში მაინც დიდი ყურადღება ღვიძლი ნაღვლის ბუშტი თეთოს ზონა. აი უკვე სექტემბრიდან ეს ყველას მიმართ, ეს ყველას უკვე სექტემბრიდან ძალიან დიდი ყურადღება მართებს ენდოკრინულ სისტემას, ყელის ზონას, შარდსასქესო სისტემას. იმიტომ რომ ეს სექტემბრიდან და მანამდე კუჭ-ნაწლავი ინფექცია და ცოტა თქვით ყველა დასაოჯახებელი გოგონაზებიც და სახელით მინდა კითხოთ, ა რომანტიული ურთიერთობებისთვის როგორია? აი სწორედ რომანტიული ურთიერთობებისთვის არის საუკეთესო წელი. ოღონდ ერთი რაღაცა. თუ ეს რომანტიკა არ დაგვაბმავებს, გესმით ხალხო, უსმინეთ. ხო, თუ არ დაგვაბმავებს, ანუ რაზედაც საუბრობდი მანამდე, რომ ცაში ფრენა და რაღაცა თუ არ გი მით უკეთესი, მაგრამ აი უწყობს ხელს რომანტიკას, თვითონ ცხარი არის და ეს თხა ძალიან რომანტიკა, ძალიან სენტიმენტალური, ძალიან არაპრაქტიკული და დადული დადადადადა. ხო, ნაყვარება იცის ძალიან და მოკო ძალიან სასიყვარულო ამბებისთვის, აი სასიყვარულო და ბავშვების გაჩენისთვის. ეგეთი უნდა იყო რა? აბა რა, აბა რა, ცოტა გასული, ცოტა ღრთან რო გჭირდება, ხო? რა კარგია, ბავშვების გაჩენისთვის და სიყვარულისთვის კარგი. ხო, სხვადასხვა ძალიან კარგი წელია ვაჭრობისთვის. გაყიდე ვიყიდე აი სოფლის მეურნეობისთვის წესით კარგი მოსავალი უნდა მოვიდეს. აი ეთინახო ის განათლების სისტემა შეეხება ცვლილებები აუცილებლად პოლიტიკურ განათლების. მთელი 2 წელიწად ნახევარი. ასევე სატურნი გადავიდა შულდოსანში, ამ დღე სულ რაღაცა რამოდენიმე დღეა რაც გადავიდა და მე ამაზე უკვე წინასწარ წერე, დავწერე უფრო სწორედ, რომ ნუ რაღაცა პოლიტიკის სფერო არ დაიძაბება, რაღაცა გადახედვას ნუ რა გავაკეთოთ. რაღაცა არ, ეხლა გეტყვით. რაღაცა ახალი გადახედვა იქნება კანონმდებლობების, შესაძლებელია რაღაც ნორმატიული აქტების რაღაცა და სულ რამოდენიმე დღეა უკვე შულდოსანში გადავიდა ეს ჩვენი, რა ქვია, სატურნი ყველაზე მთავარი მასწავლებელი შემსღუდელი პლანეტა და ჩვენი პარლამენტი უკვე დაემსგავსათ ატამს. ისე რომ აი 2 წელიწად ნახევარი რა გაძლებს, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში. ატამი. ხო, აი ზუსტად და მაგრამ იქნება ბევრი საკადრო ცვლილება, არა მარტო თქვათ სახელმწიფო სტრუქტურებში, იგივე ჯანდაცვაში, იგივე განათლების სისტემაში, რაც საბოლოო ჯამში უკეთესობის წინ არის სვლა. კი, აუცილებლად, იმიტომ სატურნი როდესაც დგება სადღაც ნიშანში, რა ზედმეტია, რაც არასწორია, იმას ასწორებს. აუ, გეხვაწები. ცოტა მტკინეული პროცესია. გვიდის. ანუ აი გადავიდა. ხო, მაგრამ აი ნიშნები რაღაც, ანუ ესე ზოდიაქოს წრე. ხო, ანუ წრე არის. ესე დღეს რაღაც პლანეტები მოძრაობენ რაღაცა. აი აქედან აქ გადავიდა. ხო, იყო 2 წელიწად ნახევარი იგივე ეს ჩვენი მასწავლებელი მკაცრი, ზონა ბიძია. ზაგი ჩვენი გამომწელი, ჩვენი ნინას გამომწელი. და ეხლა ხო არ ვარდი ხა. ჩაჭკალი მორიელი, ფოტოშურის ყველა ყველა მორიელი ამ დღეში. ხო. კეთილი, ეხლა მე სანამ ეს შეიძლება გადავიდა და იშუშებენ 2 წელიწად ნახევრიან იარებს. ეხა მე მინდა კითხო, ლილიტი არ შემოგარწოთ? ახალი წელი მოდის და აი ამ უშუალოდ 12 საათზე, როდესაც თითქოს რაღაცა ოცნებები უნდა ახდეს, თუ ჩაიფიქრო, თუ რაღაც დაგეგმო მომავალი წელი. რა ღონეს მიმართოთ, რა გავაკეთოთ, როგორ ჩამიფიქროთ, რა დავახვედროთ მაგიდაზე, განსაკუთრებული თილისმასავით ან რაღაც ამდაგვარი. დინისმა? თილის. ხო, დავიწყოთ იქიდან, რომ საერთოდ მე რატომ იყოს ეს აღმოსავლური და მეთუფრო ჩინური ეს ტრადიციები, იმიტომ რომ ვუყურებ და მე არასოდეს გავაკეთებ და ვერ გავაკეთებ ისეთ რაღაცას, რა შენ ზარწმუნებული არა ვარ და რო უყურებ ამ ჩინეთს, იზრდება, ვითარდება, მრავლდება და რატომაც არა? ბავშვებიან ასეც. ყველა ფენშუიდან დაწყებული ყველაფერს იყენებენ. მე ერთის მწამს რომ
თუ რამე არ მუშაობს, ის თავისთავად მივიწყებადია. ანუ საუკუნების განმავლობაში არ ვერ გაკაჩავს დაავიწყდება ხალხს. უბრალოდ არ გავაკეთებ, ხო? და რადგან მუშაობს, მოდი, ნუ ჩვენი რამიტის. აი ამ პოზიციიდან. არც არაფერი, თანამშრომლობა. და რა, ესე იგი, ყოველ წელს თქვათ იგივე, ხო? სუფრა იგივე აღმოსავლეთში იწყება, როგორ ჩვენ წელს მით უმეტეს ხის სტიქია გვაქვს და კარგი იქნება თუ ხის ლარნაკებს გამოვდგათ, მით რო ხის სტიქია და სუფრაზე ნაძვის პატარა ტოტი მაინც, მით რო ხანგრძლივი სიცოცხლის ის არის სიმბოლო. ნაძვის ტოტი. ეს აუცილებლად. ნაძვის ტოტი. ნაძვის ტოტი. ხო, რაიმე ხის ელემენტი. ხის სათამაშოები. ხის სათამაშოებით კი ბატონო, რაც უფრო მეტი ის იქნება ფაქტურა ხის, უკეთესი. მათ შორის თქვა, კი, ეს ჩიჩილაკი აუცილებლად, აი თქვა იგივე სადღესასწაულო საღამოზე, ეს 31-ში ხის სამნაჯური ან რაღაც რა შეგვიძლია. ხო, დამავიწყე მე თქვა და კარგი იქნება ხის და ბეკეკას პატივცემულოდ ისითნებს თუ დავი. და არავის არ შემთხოვში ტყაფუჭები და რაღაცა ისარჩავი ხო ესენი შეგვიძლია ხო დაუბრუნდეთ მაშინ სუფრას და სუფრაზე რა ხდება აბა სუფრაზე რა ხდება სუფრაზე ნუ ეს ნაძვის ტოტი დაავდგით ამ ტოტზე შეგვიძლია ჩამოვკიდოთ როგორც ცხურის და სხვადასხვა სად არის აქ თხა რატო არის მარტო ცხენი ჯერ ვაცილებ ცხენს და ერთ ვაცილებ ხვალ უკვე მოვიცვი აჰა დასაგებია ნუ ცხვარიც რა საკვირელი ან თხა უკაცრავად ვისაც აღმოსავლეთ თხა ანუ იმა ჩინურში არის თხა და იგივე თქვა ცხენის გამოსახულება და მოდი ჯერ პატე მივაგოთ ამათ ხო მათ რა ჭირდებათ იცით უკვე რომ ეს მწვანილი რაღაც მაგრამ არსა და არ არის თქვა ესეთი ჩვენს სიფცეში არ ვთქვათ ესეთი ფაქტი რომ ძალიან კარგი იქნება თუ წყალსაც დავალებინებთ რა ყველა წვანილს აჭმევაჭმევ და წყალიც ცოტა წყალი და სხვათაშორის აღმოსავლეთში არის აი ლენტას ლენტი ან თასმა წითელ თასმით შეკრავა ხოლმე რომ მოათვინიერონ ეს სასმის არა ეს წვანილს წვანილს ან ალას რა რეკლამაზეც გაკრა კი კი რომ მოაწინიერო კი ეს ძალიან ეს კიდევ ნუ აუცილებელია ამბობენ რომ თხა ძალიან უყვარს არაჟანი რატო უყვარს არაჟანი უყვარს მართლა ვაფრი აჰა ვაშლით აუცილებლად აჰა დიახ გესმოდეს კარო კედელო ხო და კარგი იქნება თუ ცხენსაც პატივცემთ და ის შაქარია თუ რაღაცასაც დაუდებთ. აჰა. ვაიმე, ცხენი. წყალი ჩვენს თვალს არ შეიძლება. განმნიშვნელოვანი კითხვა მაქვს მე კიდე. ისო მაინტერესებს, აი ცხენი გვიდევს სახში სათამაშო. ავიღოთ. ზემოთ ხშელი, ზემოთ ნათლია. ლილიტის ბრალია. მოვკალით, მოვკალით თუ არიმდენი ბალახი. ახლა დაახლოთ კიდე წყალი. დალეთ მანდ ჩვენ ვისაუბროთ. შენ რამეს გაქვს თინა, როგორ აცილებ ცხენს? სად მიყავს ცხენი სათამაშო? ან საჯინიბოში. ხო, მართ ვაიმე და დავახჩეთ თუმარი. აა, მე მყავდა, მე მყავს უბრალოდ ეს ცხენი, ესეთი თოჯინა არ მყავდა. მაქვს მაციორზე მისაწებებელი, მაგრამ სად გადააწერეს? რატო? იქნება, რატომაც არა, იყავს რა. მე მაინც გონია რომ უნდა გავაცილოს. არა, მოწონს გავიგეთინა. სად გავაცილო ეხა? ჩავსვა ყუთში მაშინ და შემდეგ სათამაშოებს მიუმატებს ახალწოდ. შენ რა პრეტენზიები გაქვს? არანა. არა, გაქვს. ქეთი როგორ ხართ? კაცი, ეგ არაფერია. პირდაპირ ეთერია ამის გარეშე. არა, მეც დავახველებ თუ ვიდეთ რა გავანედა. შესაბამისი ტრანზიტი მაქვს. გაქვთ ხო, ვიღაცა მგიწვი. არა, არა, შესაბამისი ტრანზიტი ჩემს რუკაში. ეგ რას ნიშნავს? ტრანზიტი რა, რაღაც გარდამავალი პერიოდია? აბა, დღეს რაც ხდება ცაზე? ეს არის ტრანზიტული რუკა. და ეს იდება დაბადების რუკაზე და შეგიძლიათ ნახოთ რომელ სფეროში სად რა ხდება. და გაქვს დღეს ეს? დღეს არა, რამოდენიმე დღეა. მაქვს და ველოდებოდი, აბა, რა იქნება? არა. ვიცოდი რომ რაღაც ამგვარი იქნებოდა, უბრალოდ პლანეტები და საერთოდ ასტროლოგია არის სიმბოლოების რა ქვია, მეცნიერება, ხო? და აი ეს თქო იგივე მერკური. ასეთაც მე მაქვს საუბარი, შეიძლება იყოს ხოლობა, შეიძლება იყოს მკლავების ტკივილი, შეიძლება ნერვული სისტემა და ეს რომელ სფეროში იქნებოდა ეს არის ხოლობა იყოს და მეტი ნუ არის ნუ არაფერი. კეთი რამე და ეცი კითხოთ აი თიკას ვეკითხებოდ ცხენს რა უყო? მე ვინახავ? ან ჩეულებნოჩი? ხო მე ვე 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 არ ვიცი, იმიტომ რომ არც ისეთი უპატივცემულობა მინდა ხოლმე გამოვიჩინო. ხოლობა კიდე.
Ragazza, mein Schatz, das ist ein Teleenergetik, ein Pulis, der Barakis, ich habe das schon. Ich habe das schon. Dolatiani Supritro, Titkos, der Gewinner, ein Gadavit, ein Chem, ich gebe ihr. Ich gebe ihr. Ragazza, mein Schatz, Chamonatvali, da aeset magidas dadevit, da mere ukarom, da musu da sulde pa eshami taketset. Karkada ise damale tro sertu da gavit qodet. Anu esari materializebis ert-erti metodi, anu unda chamotsero, unda gaiazro, ai pirlichi xtebi ana khalts. Ara. 2015 კი მარა თავი 19 ბელო ხო და თუ ჩვენ ჩინური ჰოროსკოპით ვაკი შევლოთ ახლა და წესებით კი ბატონო 19 იქნება 19 ბელო არავინ გიშლთ მე უბრალოდ ვიცი რომ ამას არ გააკეთებს ნუ აი არ ვიცი ნუ სამწუხაროდ არ გადა ჩვენ ვიბევებთ ესე ვთქვათ ხო ბევრი 19-ში ეს ხდება არაფერი დაშავდება თუ ორჯერ შეხვდებით ერთხელ მაინც Ano, Problema da ragaz ara isi ari qorogorts meminda ubralt gamoitano daskna da tsavidet tsin da ai is soret ai soret im problemis gadaqvetis kharchze an gadauqvetolbis kharchze chven ragaz gamotsileba shevizinet qvelaze mnishnolovani samqaroshi aris soret gamotsileba da madloba ro ar gamomivida shemdegshi vitsi ise ro agar unda gavaketo isets khom gamotsileba amiton madloba tsinatsels qvelaphristvis rats iqo კარგიც, სუდიც და სუდისთვისაც, იმიტომ თავისი შედეგი უკვე მოიტანა და ტრანსფორმაცია მოხდა. Და ისედაც აი ამ წელს ძალიან ორი პლანი და მნიშვნელოვანი იცვლის ნიშანს. Და რადგან ნიშანს იცვლის, ეს უკვე აპრიორი ნიშნავს, რომ ბევრ ადამიანის ცნობიერებაში მოხდება რაღაცა ცვლილებები, სხვანაირად შეხედავენ იგივე სამყაროს, რაღაცა ტრანსფორმაციის ეს პერიოდი დაეწყება ყველა ნიშანს. Რამდენადაც ჩვენ მოახერხებთ ამ ტრანსფორმირებას, იმდენად წარმატებულად ვიქნებით მომავალ წელსაც საერთო ცხოვრების გარდა. Ძალიან ბევრი და ძალიან კარგი დაწყები მივიღეთ თქვენთან. Ძალიან მნიშვნელოვანი თან, იმიტომ რომ მაინტერესებს ხოლმე და რაღაც თითქოს ძალიან საჩვენო ენაზე აგვიხსენით, რა გაგვეკეთებინა, როგორ და როგორ შევხვდეთ, როგორ მოვემზადოთ, როგორ გავაცილო და როგორ ვიყოთ ზოგადად. Ო, ეს ლილიტის პერიოდით როგორ გადავაცილო? ძალიან დიდი მადლობა, კეთილი. იმედია გადაივლის ეს თქვენი ხელების რაღაცა ტრანსფორმაცია. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა გრჩევებისთვის. ხვავიან, ბარაქიან, ეთილ შვიდწელს გისურვებთ. დიდი მადლობა. Განსაცდელი ჩვენ მეორე ბლოკში, ფუნჯებით და თეფშებით დაგვრდებით.